მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზენება ჩემს არხზე. დღეს მივდივარ ფოტოსესიაზე, ახლა უნდა მოიმსადო გავიკეთო მაკიაჟი. ვიდეოში მხოლოდ მაკიაჟის გაკეთება დამრჩათ, მოუკვე გავიკეთე. ჩაცმული ვარ, ჩემს ლუქს უფრო კარგად მოგვიანებით გაჩვენებთ. კიდევ ერთ ლუქს, რომელიც მიმაქვს ფოტოსესიაზე და იქ უნდა გამოვისვალო და იმედი მაქვს, რომ გამოცვლის პროცესი კარგად ჩაივლის. ამით რაც შეეხება მზე არის, თუმცა ძალიან ძლიერი ქარია და იმედი მაქვს, რომ არ შეგვიშლის ხელს ფოტოსესიაში. მოკლედ დავიწყოთ მაკიაჟის გაკეთება. დღეს არ მინდა რაღაც მკვეთრი ფერები გამოვიყენო, იმიტომ რომ ორ სხვადასხვა ლუქს ვიცვამ და არ მინდა რომ მაკიაჟი ესე ძალიან ანათებდეს. ამიტომ სტანდარტულად მხოლოდ ლაინერს და ტუშს წავისვამ, თუმცა ძალიან კარგად დავემუშავებ კანს, იმიტომ რომ გუშინ გავიკეთე პროცედურა, პლაზმოლიფტინგი და ცოტა ჩალურჯებები მაქვს. მოკლედ დავიწყოთ მაკიაჟის კეთება. შუღლზე უკვე მისვია ტონალური, ტარბებიც მოხატული მაქვს. ახლა გადავიდეთ სახეზე. ეს არის ჩემი ყველაზე ხშირად გამოყენებადი დუო, ასე ვთქვათ. ეს არის Huda Beauty-ს ტონალური, ფერს ქვია Angel Food. რატომ ვურევ ხოლმე ამ ორ ტონალურს ერთმანეთში? ვიდეოში ეს BB კრემია, არ არის ტონალური, თუმცა საკმაოდ მაღალი დაფარვა აქვს. ჩემი კანისთვის შედარებით მუქია, ეს კი არის ძალიან ღია. ამიტომ ამ ორს ერთმანეთს ვურევ და ძალიან კარგი კომბინაცია გამოდის. თან Huda Beauty არის ძალიან სქელი, ეს შედარებით თხელი და საბოლოოდ ანეიტრალებს კონსისტენციასაც. ვიწყოთ პირველ რიგში ყოველთვის ფუნჯით და შემდეგ სპონჟით ვინაწირებ ტონალურს. შესაძაც ვისვამ ხოლმე ამ ტონალურს ყოველთვის, ვცდილობ რომ შიგნიდან ძალიან კარგად დავიტანიანო სახე. და ძირითადად ვისვამ ხოლმე შიგნიდან ზეთს, იმიტომ რომ ყველაზე კარგად მაჩდება Huda Beauty მაშინ, როდესაც ბაზურად მისვია ზეთი. და ყოველთვის ეს არის ხოლმე მარულას ზეთი, ნუ ყოველთვის არა, მაგრამ უფრო ხშირად, იმიტომ რომ მარულას ზეთი ყველაზე კარგი არის მშრალი კანისთვის. მე მაქვს კონკრეტულად დრანკელეფანტის მარულას ზეთი და თან არის ძალიან რბილი, ანუ ხისტი საერთოდ არ არის. ახლა კი გადავიდეთ სპონჟზე. აი პირდაპირ სპონჟით დატანას არ გირჩევთ ყოველთვის ხოლმე, იმიტომ რომ ნახევარზე მეტ ტონალურს იწოვს სპონჟი და ძალიან არაეკონომიურია. გადავიდეთ პუდრზე. აუცილებლად ვიფიქსირებთ ტონალურს პუდრით. მითუმეტეს თუ გვინდა რომ დიდი ხანი გაგვიძლოს. და მითუმეტეს, როდესაც ვიკეთებთ პირბადეს და პირბადეს ყოველდღე ვიკეთებთ, იმიტომ რომ პუდრით ბევრად უფრო დიდ ხანს ნარჩუნდება ტონალური, უფრო ნაკლებად გადადის პირბადეზე და მითუმეტეს, როდესაც ფოტოსესია მაქვს ხოლმე, რა თქმა უნდა, სიპრიალე არ არის კარგი. ვიტანთ ყველგან მთლიან სახეზე. და აი ნახეთ, ესე არ ამოძრავოთ ფუნჯი ყოველთვის ესე, იმიტომ რომ თუ ასე ამოძრავებთ, შეიძლება თქვენმა ტონალურმა დაიწყოს მოძრაობა და გადავიდეს სხვა მხარეს. ამიტომ აი უბრალოდ ის ზემოდან ქვემოთ. ბლაშს რაც შეეხება, ვიყენებ Wonder Beauty-ს პალიტრას. ძალიან ნაზივარდისფერი არის ეს ბლაში, ასევე ძალიან რბილი. იძარი ქვემოთ არ ჩამოხვიდეთ ხოლმე, იცადეთ მხოლოდ ამ ნაწილში დაიტანოთ. თუ მაინც ზედმეტი მოგივიდათ ბლაში, ან თუნდაც ბრონზერი, შეგიძლიათ რომ თავიდან გადაისვათ უფერული პუდრი და აუცილებლად დაარეგულირებს, თუ რაიმე ზედმეტია მოაშორებს. გადავიდეთ ტუშზე. დღეს ვიყენებ ორ ტუშს, ეს არის სტარტის ტუში და Benefit Cosmetics-ის. იდეაში ამას ვიყენებ ფუნჯის გამო, იმიტომ რომ შეგვით უკვე ბევრი აღარაფერი აღარ არის, მაგრამ ფუნჯი აქვს რაღაც საოცრება, ძალიან კარგად პრეხს წამწამებს. ჯერ ბაზურად სტარტის ტუშს ვისვამ, რომელსაც შედარებით უფრო სქელი ფუნჯი აქვს. მე ზოგადად ძალიან მომწონს ეს ტექნიკა, როდესაც ჯერ სქელი ფუნჯით ვიპრეხ წამწამებს და შემდეგ წვრილით. რატომღაც ამ ტექნიკას ყველაზე კარგი შედეგი აქვს ჩემთვის. და სულ მომბ ხოლმე რომ თქვენს ცადოთ. თან ამას აქვს ნახეთ ოდნავ მრგვალი, მომრგვალებული თავი. რამდენიმე წამი ვაჩერებ ხოლმე წამწამებზე. თან ნახეთ. დავიფიქსიროთ წარბებით. ეს არის Benefit Cosmetics-ის, ასევე Benefit Cosmetics-ის წარბის ტუში, ნუ ტუშებში იდეალური არის ეს ბრენდი ნამდვილად. და კარგად დავიპრეხ წარბებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ, რაღაც საშინელი ქარი არის. რაც შეეხება ტუჩებს, ვიყენებ Estée Lauder-ის ფანქარს, ეს არის 17 Mauve, ესე ქვია ამ ფერს. მე ახლა ოდნავ, ძალიან ოდნავ გადავწდები ჩემს რეალურ ფორმას.
უბრალოდ გულის ფორმას ვიკეთებ ხოლმე. არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ ადრე რამდენიმე წლის წინ ვიერთიანებდი ამზადად უჩს და ძალიან მომწონდა, გიждდებოდი. კი, მეუბნებოდნენ ხოლმე ჩემი მაყურებლები უკეთესი იყო რომ გამომეყო, მაგრამ არა, მე მაინც. Ай, я тут сейчас хочу заговорить макияжи ორივე ლუქს ძალიან მოუხდება. Это არის, как მომდა, დასამაგრებელი, თმის სამაგრით მოხსამაგრებელი ეს თმა. Ара да ისეთი რომ კონდეს რეალურად რა ბედნიერი ვიქნებოდი, მაგრამ არ ლუქს. Წავედით ახლა გაჩვენებ ჯერ ამ ლუქს და შემდეგ მეორე ლუქს, რომ ის წარაფასაც ვაპირებ. Моклет, ჩემი პირველი ლუქი არის ай ეს. Უკვე წინასწარ მცივა, გარეთ ისეთი ქარია, რომ მიაქვს ყველაფერი და არ ვიცი როგორ უნდა გადავიღო, რა თქმა უნდა. Ой, ტყავის მოსაცმელი დავაწყდა. Ай, უკვე ფორმაში ვარ. Ай, ეს გახლავთ ჩემი პირველი ლუქი. Მიდი რა, ამ ტყავის კურთკაში არ შემცირდება. ფეხსაცმელი არის მოკოს შუსისგან. ეს ტავი არის Armani Exchange-ის, ეს არის Bershka, ეს ესეთი არაბრენდულია. და რა შეეხება მეორე ლუკ, ნაჭრის შარვალი და ესეთი მოკლე პიჯაკი. ეს არის H&M-ის, ეს არის Closet Tbilisi-სგან. მეორე ლუკისთვის მიმოგზა ეს 4-კუთხე ცხვირიანი ფეხსაცმელები, ეს არის Stradivarius-სგან. სხვათა შორის ჯერ არ ჩამიცუნს. Ту ერთხელ მეცვა. ძალიან მოხდება ეს მოკლეკაბებსაც, მაგრამ ამჯერად მოკლეკაბას უფრო მაღალყელიანები შევუხამე. Привет, მეგობრებო, მოვედით. ეხლა ვართ რადიო კაფესთან. ეს არის მედეა. ლალიკო ეხლა ყავაში უკეთავს და მოვა. ძალიან აგვიცივი და ის მზეც აღარ არის, რა დილით იყო. ქარი ისევ არის და აი ეს მიყინებით და ვართ ყავით ჯბებით მხოლოდ. ამერიკანო. კეთ მოვიდა ლალიკოც, ჩვენი ფოტოგრაფი და ვიწყებთ ფოტოსესიას საბამზადო ერთი. ეხლა მანამდე გადავიღეთ რამდენიმე კადრი, მაგრამ ისეთი არა, რომ კანკალებ და რომ მიღებს ეგეთი კადრებია და ეხლა გვინდა რომ კარგი კადრები გადავიღოთ ერთ-ერთი აი ამ ზებრაზე გადმოვდი, გადავდივარ მე, ლალიკო იქ ხრიდან მელოდება და მიიღებს, მე ძალიან საქმიანი იმიჯით ვარ. ფოტოშორის აი ეს დოგისფერი სახლი ძალიან კარგად გამოდის სურათებში. მიდი არ და იმედი მანქანა არ გამიყასე. არტყა ერთი. გაგასწროი მანე. მოიცა მაგხარო. მედი. ან წეღარი მე ძაშეში და მე ხიდა მანქანა მოდი. მე ეხლა მივიდივართ მედიას მანქანასთან, იმიტომ რომ თურმე მედიას მანქანაში უდევს ვოგის ჟურნალები და აუჩირებად ეხლა ვოგის ჟურნალი თუ არ დავიჭირე ისე როგორ შეიძლება. ესეც ჩვენი ჟურნალი. დავიჭდა უკვე? ფათ პირველი. დედა ძაა. აუ სათვალე ხო არ მოგცე? აყალი არ დამანა. ეხლა იწყება ყველაზე ტანჯველი მომენტი. Ну да გამომცხოვ ჩემს პატარა მანქანას ასაცმელი. მიდი ამ თან. იგუძის მოს გამოღებული. რა? იგუძის მოს გამოღებული, გავიკეთო. მე აქ მეკეთე, შეიძლება მოხვდოდი აქ მეკეთა მანქანაში. Так, ეხა გიმხელ თავი საიდუმლოა. მანქანაში ბიგუძები რაღაც ჟურნალებით. ეს რომ ეხა ეს. ძალიან კაი. და ეს მოგვდი. მე რა კაია. არ ჩემი ყვავილებს. ერთი, ორი.
ეს ცოტა დამჭკნარი არის ლალიკო. ქაშლილიც გინდათ და აი ქაშლილიც. აი ეგ აია ძალიან. ეგეთი აიღე კიდე. Марчо, чем так? Адгилс. Ара, лали, команда, ара, периали, кине, вот, ой, ладе, да. Дан, чавнеле, булия. Схор, булига, его тако. Дан, серьезно, ли комментатори, вот, если... მეგობრებო, მოვრჩით ფოტოსესიას. ძალიან კარგი სურათები გამოგვივიდა. მიუხედავად ამინჯისა, მაინც არ დავნებდით. არ დავნებდით, ნუ მე არ დავნებდი, სიმართლე რომ გითხრა. კი გავიყინეთ, მაგრამ ნუ კარგი ფოტოები ღირდა. იმედი მაქვს, რომ ხვალ სიცხით არ გავიღვიძებ, ჩემი იმუნიტეტის იმედი მაქვს. მოკლედ, ეხლა დაგემშვიდობებით და იმედი მაქვს, რომ ლალიკო მალე გამომიგზავნის ფოტოებს და ჩვენს ინსტაგრამიდან იხილავთ. კარგად, მადლობა გაგონებს.